ლაზების ისტორიული სამშობლო. ძველ ქართულ წყაროებში ლაზეთსაც და სამეგრელოსაც ეწოდებათ სოფელი მეგრელთა, ანუ ეგრისი. Და ეს ტერიტორია, ეს ეგრისი, მოიცავდა დასავლეთ საქართველოს მთლიანად, ან შევიწროებული მნიშვნელობით, ვიწრო მნიშვნელობით, ეს არის დასავლეთ საქართველოს ზღვისპირეთი. Და შესაბამისად შემდგომში, როდესაც ისტორიული ქარტეხილების შედეგად საქართველოს გარკვეული ტერიტორიები ჩამოსცილდა, ესე იგი, სამხრეთ ეგრისი მოექცა უცხოელი დამპყრობლების უღელქვეშ, ბიზანტიის, ჯერ ბიზანტიის, შემდეგ ოსმალეთის, და აი ამ ხალხს, ესე იგი, სამხრეთ ეგრისის მკვიდრ ქართველებს შერჩათ უცხოენოვანი სახელი ლაზი. ხოლო საქართველოს შემადგენლობაში დარჩენილი ეგრისის ცხოვრებ ქართველებს შერჩათ ძველი სახელწოდება მეგრელი.